Георги Маргулашвили мексу банзе адлевс хмас да иго омрави прессано шуле акта рац периоди рат хонда иго шеперхеба маграм михудот амса сакмот активроба арис джеджробит ети ганцхадеба амарто ано ети даргова да фиксирабули ганцхадебис сахит схвис магиврат моацера пировнеба мхели ром даудгенелма пировнеба да дафиксирда ес банзе сва ყველაფერი მიმდინარეობს შეჯერობით ხნარად და მშვიდად. გამიმეორეთ რა. ბაქრაძეს მივეცი ხმა. და რა სელოდები თამარჩეული. სელოდები რო უკეთესობა იყო. მადლობა. რა სელოდები თამარჩეულებისგან? რო გითხრათ. არჩევნებისგან ველოდები პირველ რიგში თავისუფალ და დემოკრატიულ არჩევნებს. ყოველ შემთხვევაში ამის იმედი გვაქვს ბოლო მდგომარეობიდან გათვალისწინებით.